ზურა, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. იმედია გესმით ჩემი ხმა, კი ბატონო, იმედია გესმით ჩემი ხმა. ზურა, მე მინდა ვისაუბრო თქვენთან ბევრ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მოდით დავიწყოთ გუშინდელი დღიდან. არაერთი თქვენი თანაგუნდელი დაკავება მოხდა და ბადრი გრიგალაშვილი, დიმიტრი ბიძინაშვილი ფიზიკურადაც გაუსწორდნენ ამ ადამიანებს. რა შეგიძლიათ გითხრათ პირველ რიგში მათი მდგომარეობის შესახებ რა იცით, აი ახალ ინფორმაციას რას გვეტყვით? ნუ რაც ვიცით ამ თუთის არისო დაკავებულები არიან, ბადრის შემთხვევაში ვიცით რომ არის ზახესის წინასწარი დაკავების იზოლატორში, ვიცით რომ დაკავების შემდეგ ფიზიკურად გაუსწორდნენ, ისე აღმოჩნდა რომ ბადრი მოხვდა იმ მინივენში, რომელიც სპეციალურად ადამიანების საწამებლად ყავთ გამზადებული, სადაც აი სკამები არის ამოღებული, ფოტოც არსებობს, სადაც ჩანს სხვა ორ დაკავებულ დემონსტრანტთან ერთად და ნუ მე შემდეგში შედიოდნენ ეგრეთ წოდებული სპეციალიზმები, თუმცა სინამდვილეში კაცმარიც ვინ არიან ეს შავებში ჩაცმული ხალხი შავი ნიღბებით და იქ იყო ფიზიკური ანგარიშწორება, ნუ ნაცემი არის, სახეზე ეტყობა დაზიანებები, მოინახულა, ჩელე იყო შესული როგორც ადვოკატი და მოინახულა. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია გვაქვს, მეტი ინფორმაცია სამწუხაროდ არ აქვს. გუშინდელი დღე ზოგადად რთული დღე იყო, არისო მარტივი დღე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი აზრით აქცია შედგა გუშინ ქცევა თვითონ ამ შავოსანი ხალხის იყო განსხვავებული სხვა დღეებისგან, ისინი განსაკუთრებით სასტიკი, მე ასე მომეჩვენა ყოველ შემთხვევაში და აი რატომ ეს რითი აიხსნება ამაზეც რომ ვისაუბროთ, აი რას ანიშნებს ასეთი აგრესია სისასტიკესთან ერთად ეგ ნუ დავალებასაც მიცემენ იმას ასრულებენ თუ ეტყვიათ რომ დახოცეთ ხალხიო ესენი გამოლა დახოცავენ ხალხს ეგ უკვე მივხვდით და გავიაზეთ, მაგრამ გუჩი რასაც თითის გამოირჩევდნენ იყო ის რომ ცინიკურები იყვნენ და გამომწვევები იყვნენ მარშის მთელი მსვლელობის განმავლობაში გვერდზე მოყვებოდნენ ამ ხალხის კოლონას და ნუ შეურაცხყოფას აყენებდნენ ხალხს, ყველას, ქალს, კაცს, ბავშვს, მოხუცს, მნიშვნელობა არ ქონათ, იწევდნენ რომ ვიღაცას რაღაცა რეაქცია ქონოდა და თუ რეაქცია იქნებოდა, შემდეგ იმას აკავებდნენ და ნუ აქამდეც გვინახია მათი მხრიდან შეურაცხყოფელი შეძახილები და რაღაცები, მაგრამ გუშინ ამას ქონდა სისტემური ხასიათი. ამ მთელი იმ აქციის განმავლობაში ისინი ხალხს აგინებდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ და იწევდნენ რომ ვიღაცას რამე დაეძახა, რამე გაეკეთებინა და ამის შემდეგ იწყებდნენ მათ დაკავებას. როგორც ჩანს დავალება ქონათ ეგეთი, ალბათ მიზანი ის იყო რომ ნუ ვარაუდებია ეს რომ ერთი რომ ეს კოლონა არ უნდა მოსულიყო რუსთაველამდე და აქ აქციას არ უნდა შეერთოდა, ალბათ ეგ იყო რაღაცა მათთვის პრინციპული საკითხი და ნუ მეორე ალბათ უფრო ისეთი გენერალური მიზანი იყო რომ რაღაცნაირად ეს პროტესტანტები გაეტეხათ მათ შორის ამ შეურაცხყოფით და გინებით და ფიზიკური ანგარიშწორებით, იმიტომ რომ დღეს იცით რომ ის არის სესია გაიხსნა და ამ პარლამენტში აი აქ შენობა რო არის, აქ უნდა დაიწყონ ხა იმათ შეკრება. კი და ხვალ ყაველაშვილი გამოვა სიტყვით ამ სესიაზე, ზურა ყაველაშვილიც გამოვა სიტყვით საგაზაფხულო სესიის გახსნაზე, აი რა არ ვიცი რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ასე ოცნების მიერ პრეზიდენტად წოდებული ყაველაშვილისგან. არის ესეთი წიგნები არის გამოცემული სხვა ქვეყნების პრეზიდენტების და პრემიერების საეტაპო გამოცვლების, სპიჩების და პოლიტიკური გამოცვლების ხელოვნებას ვინც სწავლობს, ისინი სწავლობენ ხოლმე ამ წიგნებს და ეჭვმაქ რომ ყაველაშვილის ხვალინდელი გამოცვლაც შევა ამ წიგნში, როგორც ის წინა გამოცვლა შევიდა. რას უნდა ველოდოთ ყაველაშვილისგან, ხო შეუძლებელია რამეს აზრიანს ვედოდოთ. არის ჩვეულებრივი ერთი რუსების ერთი პაიკი, ყოველად გაუნათლებელი, ყოველად უნიჭო და რომელიც დასვეს იმისათვის, რომ ნებისმიერი დავალება, რომელსაც მისცემს ივანიშვილი, უპირობოდ შეასრულოს და შეასრულა ერთი პირველი რაც იყო ეს 600 რაღაცა ადამიანი, რომ გამოუშვა ციხეებიდან და ყველა ეგეთ დავალება შეასრულა. მეორე დავალება იყო, რომ ეს ხალხი, რომლებიც გოგოებს ციხლებს უტყავენ და აგინებენ და საშენებლებს ჩადიან, ეს ხალხი დააჯილდოვა იმით ღირსების ორდენებით. ორი დავალება უკვე შეასრულა. შეასრულებს ნებისმიერ ეგეთ დავალებას, იმიტომ რომ სხვა ფუნქცია მას არ აქვს და ვერც ექნება, იმიტომ შეუძლებელია კონდეს, იმიტომ სხვა რაღაცებზე არც ნიჭი ყოფნეს და არც გაქანება. კი ბატონო, ზურა, ფაქტია რომ აი თქვენ საუბრობდით რომ ხალხის დაშინებას, რა თქმა უნდა, რომ ისინი აღარ გამოვიდნენ აქციაზე, იყო ერთ-ერთი მიზანი, აი და ჩანაფიქრი, სწორედ მათი ასეთი აგრესიულობისა. დღეს მამუკა მდინარაძემ დაგვიანონსა დიქტატურის უკვე კანონებით გამყარებას ცდილობს ოცნება. იცით თქვენ ამ ცვლილებების თაობაზე, რომელსაც აპირებენ, ანუ
წარსრდება რამდენიმე კანონი, იგივე ადმინისტრაციული პატიმრობის ვადა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რა მიზანი ამ ყველაფრისაც რა არის? ზოგადად რას ცდილობს ოცნება იმის ნაცვლად, რომ ხალხის ხმა გაიგონონ? მე ბევრჯერ მithავს თქვენს ეთერშიც და სხვა სატელევიზიო ეთერებშიც, რა ვიცი, 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 3 წლის წინ, რომ ერთადერთი იარაღი, რომელიც ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეების გვაქვს ახლა დარჩენილი, ეს არის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება და ჩვენ ეს იარაღი უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად რეჟიმთან დაპირისპირებისთვის. ეხლა რასაც ჩვენ უყურებთ ამ უკანასკნელი დღეების და კვირების განმავლობაში არის ის როგორ ხდება ნელ-ნელა ამ იარაღის ჩვენთვის ჩამორთმევა. მაქსიმალურად შეზღუდვა ჩვენი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების ეს კანონების, რომელიც ახლა დაანონსეს, სხვას არაფერს არ ემსახურება. გამოხატვის თავისუფლებას გიზღუდავენ, მათ შორის იმითი, რომ რაღაც ტიპის ქცევაზე გვეუბნებიან, რომ 15 დღით კი არა, ახლა 2 თვით ჩაგვსამთ ციხეშიო, ახლა გვიანონსებენ, რომ რაღაც დახურულ სივრცეებში არ შეიძლება თურმე აქციის გამართვა. თანამდებობის პირისთვის და საჯარო მოხელისთვის არ შეიძლება მიმართვა, ანუ აი მონას ვეღარ დაუძახებ და მოღალატეს, ანუ ესეც დაჟჯობ. მონას თუ დაუძახებთ, ან მოღალატეს თუ დაუძახებთ, მაგის გამო შეიძლება ჩაგვსვან ციხეში. ეს არაფერი არ უნდა ნელ-ნელა ზღუდავენ ჩვენს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, რომ საბოლოო ჯამში არ მოგცენ პროტესტის გამოხატვის შესაძლებლობა, მაგრამ ეს ხო გასაგებია, რომ ეხლა იქნება ეს წყება კანონების, შემდეგ ჩვენ მოვიფიქრებთ ამ კანონებს როგორ აუაროთ გვერდი, შემდეგ რასაც მოვიფიქრებთ, იმასაც აგზავნენ, შემდეგ ჩვენ მოვიფიქრებთ სხვა რაღაცებს, შემდეგ იმასაც აგზავნენ. ეს გზა გაიარეს რუსეთში, გაიარეს ბელორუსში, არაფერს ახალს ესენი არ აკეთებენ, არაფერს ახალს ესენი არ იგონებენ, ყველაფრის გადმოღება ხდება იქიდან, სადაც ამ სისტემამ უკვე იმუშავა. ჩვენი ამოცანა არის საბოლოო ჯამში უყევი პროტესტი, უყევი წნეხი ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ამ რეჟიმზე, რომ საბოლოო ჯამში ეს რეჟიმი გავტეხოთ. კი, რუსეთში ჩვენ ამ მიზანს ვივახცეთ, თქო რაღაცები გვაქვს ამისთვის გასაკეთებელი. კი ბატონო, აი მაგაზე აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ როდესაც ვახსენებთ რუსეთს, როდესაც ვახსენებთ ბელარუსს, ისიც ძალიან კარგად ვიცით რა იყო ამ ყველაფრის შემდეგ, რა იქნება ოცნების შემდეგი ნაბიჯი. გასაგებია, რომ მოვიფიქრეთ აი ამ აგზავებს როგორ ავუაროთ გვერდი, მაგრამ სიტყვისა და თავისუფლების და გამოხატვის შეზღუდვაში მედიის არ ვიცი რა ხდება აქციაზე, ახლა შეძახილებია, ეგეც მაინტერესებს. სავარაუდოდ შეიძლება რომელიმე მარში მიუახლოვდა აქციას. მე ვხედავ სამწუხაროდ აქეთ ბევრი ხალხია და არ ჩანს იქით რა ხდება. კარგია, სასიხარულოა რომ ბევრი ხალხია რუსთაველზე. შემდგომი ნაბიჯი რა შეიძლება იყოს? შეიძლება თუ არა იყოს მედიების, კრიტიკული მედიების დახურვა, აკრძალვა, არ ვიცი, აი კიდევ სადამდე შეიძლება წავიდეს ივანიშვილის, ოლიგარქი ივანიშვილის ფანტაზია. კი, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, ანუ სინამდვილეში ეხლა აი ესეც ბევრჯერ თქვი და ეხლა თქვენთანაც გავიმეორებ ეთერში. ერთადერთი ეხლა რაც განასხვავებს საქართველოს რუსეთისგან და ბელორუსისგან, იმიტომ ძალიან დიდი მსგავსებები, ანუ ყველაფრით რუსეთი ვარ და ყველაფრით ბელორუსი ვარ უკვე, ხა სიტყვაზე რა, ჩეჩნეთში თუ კადიროვების ოჯახი მართავს რაღაცა რეგიონს, საქართველოს მართავს ივანიშვილების ოჯახი. თვითონ მართვის ფორმა და სტილი არის თავიდან ბოლომდე რუსული, როგორც არის სისტემა მოწყობილი, ის რომ ქვეყანაში არ არსებობს არც ერთი დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რომელსაც არ აკონტროლებს ივანიშვილი, ეგეც არის ზუსტად ისე, როგორც ეს არის რუსეთში და ბელორუსში. და ასე შემდეგ არის ძალადობა, დემონსტრაციების დაშლა, ტვინგარეცხილი, ძალოვნები და კუნთმაგარი ხალხი, რომელსაც იყენებენ, ტიტუშკები, რომლებიც ძალადობენ ადამიანებს და რომლებიც შემდეგ დაუსჯელები არიან. ეს ყველაფერი არის რუსეთი უკვე. ჩვენ თავიდან ბოლომდე რუსეთში ვართ, მაგრამ რაც განგვასხოვებს ჯერ კიდე არის ის, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობს ხალხი, აი აქ ვინც არიან ეს ხალხი, ვინც აპროტესტებს ამ რეალობას და არეგუება და იბრძვის საკუთარი და საკუთარი შვილების თავისუფლებისთვის. ამ ქვეყანაში არსებობს ჯერ კიდე სამოქალაქო საზოგადოება, ამ ქვეყანაში არსებობს ჯერ კიდე კრიტიკული მედია და არსებობს ოპოზიციური პარტიები. ისინი ეცდებიან ყველა ეს ინსტიტუტები მოკლან. ანუ მოკლან პროტესტი ქუჩაში და მაგისთვის ჭირდებათ ეს გამოხატვის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შემზღუდავი კანონები, მოკლან ოპოზიციური პარტიები, ამისთვის შექმნეს ეს ანტიკორუფციული ბიურო, რომელსაც ერთადერთი ფუნქცია აქვს ეხლა რომ ზდიოს ოპოზიციურ პარტიებს, ამისთვის ჭირდებათ რომ მოკლან კრიტიკული მედია და სამოქალაქო საზოგადოება და მაგისთვის მიიღეს რუსული კანონი, რომელიც ჯერ არ აუმუშავებიათ, მაგრამ აუცილებლად აამუშავებენ. აი როგორ ვუპირისპირდებით მაშინ ამ ყველაფერს? როგორც კრიტიკული მედიის. ზურა, როგორ ვუპირისპირდებით ამ ყველაფერს? აი თქვენ თვითონაც ამბობთ, ხო? უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა. ბრძოლა. უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა და გჭირდება მეტი კოორდინაცია და მეტი ერთობა, ჩემი აზრით, ქვეყნის შიგნით. მე მაგ განცდა რომ არ
არსებობს დღეს ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი, ერთადერთი პოლიტიკური პროცესი, რომელიც ქვეყანაში არის უკვე 2 თვეზე მეტი არის აქ, რუსთაველზე, ამიტომ ნებისმიერი დაყოფა რაიმე ნიშნით უბრალოდ აზრს მოკლებულია და ვერავის ვერ აუხსნა და ვერ გააგებინებთ. არსებობენ ადამიანები, რომლებიც სისტემას ეწინააღმდეგებენ და ყველა ეს ადამიანი მნიშვნელობა არ აქვს, პოლიტიკოსი ქვია, პარტიული ქვია, სამოქალაქო სექტორი ქვია, მედია ქვია, მნიშვნელობა არ აქვს, სად მოახოდებს საკუთარ თავს, ყველა ეს ადამიანი უნდა გაერთიანდეს ერთი მიზნით, რომ ეს ნიჟენი უნდა დავამხო. სხვა გზას მე ვერ ხედავ. რუსეთის დღეს დავწერე და ახლა გახაც გავიმერებ რუსეთს აჩერებს მარტო ძალა. არაფერი სხვა არ აჩერებს რუსეთს. არაფერი სხვა, არც მოყოვება, არც მოფერება, არც ის არც ეს, არც სიტყვა. აჩერებს მარტო ძალა და ძალა არის ერთობაში და ჩვენ ყველა უნდა დავდგეთ ერთად. კი ბატონო, აი კოორდინაცია, როდესაც ახსენეთ, მე ზუსტად ეგ უნდა მეთქვა ზურა, რომ ეს რეჟიმი დგას ძალაზე და ძალით გვიპირისპირდება რეჟიმით. ჩვენი პასუხი ამ ყველაფერზე, უпростоრეთ, ჩვენი გამოხატვის ფორმა არის მშვიდობიანი პროტესტი, რომლის საშუალებასაც კი გვიზღუდავენ უკვე და მაქსიმალურად შეეცდებიან, რა თქმა უნდა, რომ შეგვიზღუდონ. როცა მეტ კოორდინაციაზე ლაპარაკობთ, როცა პოლიტიკურ პროცესებზე ლაპარაკობთ, აი რა უნდა იყოს ეს კოორდინაცია ვის შორის, პოლიტიკურ ძალებს შორის კოორდინაციაზე საუბრობთ თუ საზოგადოებასა და პოლიტიკოსებს შორის კოორდინაციაზე. აი რაღაცა სიახლეს პოლიტიკოსები როდის შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ აკლია თუ არა ამ პროცესს პოლიტიკური რაღაც ხაზი, ასე ვთქვათ. ხო, ჩემი აზრით კოორდინაცია უნდა იყოს ყველა მოთამაშეს შორის, ყველა პოლიტიკოსია, ვინც აქ დგას, ჩემი აზრით, და ყველა ჟურნალისტია, ვინც აქ დგას, და ყველა სამოქალაქო საზოგადოებაა, ვინც აქ დგას. და ხო, საჭირო არის ჩვენ სტრასბურგში რაც შევძელით, როდესაც რეზოლუციაში ჩაიწერა, რომ ახალი არჩევნები არის ჩასატარებელი და ყველა პოლიტიკური პარტიები არის გასათავისებელი, ეგ შევძელით იქ ერთობით. ყველა პარტია, ყველა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი ვიყავით ერთიანი და გამოძრაობდა ერთი მიზანი. ეგეთივე სულისკვეთება და ეგეთივე ერთიანობა არის საჭირო აქ ქვეყნის შეგნითაც. მაგ მიმართულებით რაღაცები ხდება, რაღაცები კეთდება, წინ მივდივარ, მე ვისურვებდი, რომ ტემპი იყოს გაცილებით უფრო მეტი. და საბოლოო ჯამში ხო, ყველამ გაიაზროს, რომ ან ერთად გადავრჩები და მოვიგებთ ამ ბრძოლას, ან ვერავინ ცალ-ცალკე ვერ გადარჩება. ეგ არის გამორიცხული და თუ მართლა გულწრფელად ვიაზრებთ იმას, რომ ჩვენ წინ დგას რუსეთი და რუსეთს ვებრძვით, ერთადერთი როგორც შეიძლება რუსეთი დავამარცხოთ, არის დიდი ერთობით. დანარჩენი რაფორმებს მიიღებს ეს ერთობა და კოორდინაცია რაღაცა მე არ ვიცი, მაგრამ მაგ მიმართულებით არის სამოძრაო. ეგ არის მინიმუმი, რაც უნდა გავაკეთოთ და თუ ყველა ერთ მიზანზე ფოკუსირდებით, ფორმებს და გზებს ბრძოლის მოვიგოროთ მილიონარის. ვერანაირი კანონები ამათ ვერ უშველით. გასაგებია. ზურა, ძალიან დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ ეს პროტესტი კიდევ უფრო გაძლიერდება და გამარჯვებას აუცილებლად მივაღწევთ. რა თქმა უნდა, არ ვიცით რა დრო დასჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. ცხადია, სხვა გზა არ გვაქვს. მადლობა თქვენ ჩართვისთვის. ეს იყო ზურა გირჩი ჯაფარიძე.